ილო მშვიდობისა, მოგესალმებით მეგობრებოთ ალგედან FM 102.4 ეს პროგრამა პიკის საათია, რომელშიც მოვიდა დრო იმისა, რომ გავაგრძელოთ საქართველოს ისტორია. შევეცადოთ მაინც ყოველ შემთხვევაში ჩვენ სტუმართან, გურამ ქართველიშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ აღნიშნული პროექტის ავტორი და წამყვანი მწერალი, რომელსაც მივესალმებით ბუნებრივია და ძალიან დიდ მადლობას ვეტყვით ჩვენთან მობრძანებისთვის. პრინციპში ჩვენ შევეცდებით, იმიტომ რომ ბატონი გურამი აგრძელებს საქართველოს ისტორიას და ძალიან კარგად. ესე სამკაცა სამი გაკეთება ალბათ ქვეყანა უნდა მოინდომოს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, რომელსაც საბედნიეროდ მაყურებელი ყავს ძალიან ბევრი და ყოველთვის ჩვენ საუბრობთ ხოლმე ჩვენი ეთერის მეშვეობით სხვადასხვა თემებზე, რა თქმა უნდა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ თემის მიწოდების ფორმას. მით უმეტეს, როდესაც ვეხებით საქართველოს ისტორიას, როგორ შეიფუთება ეს ყველაფერი და როგორ ნახავს და მოისმენს მაყურებელი და მსმენელი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომაც იმდენად ამდენადაც აი ჩვენ გვაქვს პირველად თქვენთან ამ პროექტზე საუბრის საშუალება, გვინდა რომ მოგვიყვეთ ზოგადად იდეის შესახებ, როგორ დაიბადა პროექტი გააგრძელა საქართველოს ისტორია. ალბათ უკვე დიდი ხნის წინ, იმიტომ რომ დრო დაჩქარებულია, ეს რაღაც 3-4 წელიწადზე უკვე დროა. ხო და ნუ ეს დაიბადა გია ჭანტურიას დროს, არ შემიძლია არ აღნიშნო, იმიტომ მისი პიროვნული მონაწილეობა იყო, ძალიან რთული დრო იყო ამ ხრივ. ქართულს არც ეკრანს ნაკლებად აკარებდნენ საერთოდ თემას. თეატრშიც მე მახსოვს ძალიან დიდი ძალის ხმებით და წინააღმდეგობით გავიტანეთ მაშინ რამოდენიმე პროექტი და მაშინ ამის საეთერო სივრცეში გაშვება თვითონ ამ თემის იყო ცოტა ну чиновникისთვის რისკის ფაქტორი. ხო, რაღაცას შეიცავდა. გიამ ეს გააკეთა მაშინ. ხო, მაგრამ მაშინ გააკეთა, მე ვფიქრობ, ძალიან საფუძველი ჩაეყარა, მაგრამ სულ სხვა სტილის, ცოტა ნაუცფათევი იყო, თუმცა რაღაცა შედეგი ამან მოიტანა და მაყურებელი ამას გაუჩნდა. მაგრამ აი ხა რაც მოხდა დღეს, ხო, თქვათ ჩვენს რეალობაში, ხო, როგორც აი ეს 12-თვიანი ციკლი დავასრულეთ ახლა მართლა სერიოზული მუშაობის და აქ რაღაც ტელევიზიის, ჩვენი ტელევიზიის ძალა გამოჩნდა მართლა. სტრუქტურა მიმუშავა ძალიან კარგად, ეს მინდა ვთქვა, დაწყებული დირექტორიდან დამთავრებული, რა გითხრათ, ახლა მე არავის ჩემით. ხო და რა ვიცი, ნუ აი ეს რაღაცა კატორღული შრომა არ იყო მარტო ჩემის, არა მარტო სტაფის, ჩემი მაგრების, ძალიან კარგების, მაგათ ვენაცვალი ჩამოვთვლით უკნებავთ. ამის დროც მექნება უშუალოდ ლანადან დაწყებული, ხო, ჩვენი მხატვრები, რა ვიცი, ყველა, ხო, ოპერატორები და თვითონ იცით, ახლა ამა ზურგი ჰქონდათ გამაგრებული გიორგი ვასაძის ხერ, რომელიც აი მართლა იმით მანიაკალური ერთგულებით იყო ყველა გადასაღებამდე 15 გრადუსიან ყინვაში, არავინ არ თხოვს ამ ხალხს იყოფნა, მუშებად მუშაობდნენ ჩემო ბატონო. ხო, ვასაძე მუშად მუშაობდა იქ ჩვენთან, მართლა მოქონდა, მიქონდა დეკორაციები, გადაქონდა, გადმოქონდა, ამას ყვები რაც მოხდა. სერგი გვარჯალძემ დაუჭირა სერიოზული ხარი გიგილოგილესთან ერთად, ამათმა გაიტანეს ბორძე ეს პროექტი. პირდაპირ ჩვენ სამზარეულოს შევეხოთ, ხო, და გიორგი ბარათაშვილის თავარი, აი რაც იყო ლანა გუთათელაძე, უნდა აიყვანო ამ პროექტში პროდიუსერად, რომ ნახა რა მოცულობის პროექტი იქნებოდა. ხო და ამის შედეგია ეს და მე შრომის და რავის მაყურებელმა შეაფასოს იმასთან შედარებით მგონი განსხვავებული. მე მინდა ვთქვა, რომ არ მეგულება თქო ადამიანს, რომელსაც არ უნახავს ერთი სერია მაინც ამ არაჩვეულებრივი პროექტიდან, მაგრამ როგორც ჩანს არიან ასეთები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისხმის ხოლმე საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ კრიტიკა, რომ აი არაფერი არ გადის საინტერესო, ამ დროს ძალიან ბევრი პროექტია საინტერესო, მათ შორის გააგრძელა საქართველოს ისტორია და ვინც არ იცის აი ამ პროექტის შესახებ, მოდით ვუთხრათ, როგორი ტიპის არის ეს ფილმები, რომლებსაც ჩვენ ვუყურებთ ჩვენთან ეთერში, ქრონოლოგიურად მიყვებით თუ არა საქართველოს ისტორიას თუ სხვადასხვა რომელიმე კონკრეტულ მოვლენაზე ან პერსონაზე, ისტორიულზე აკეთებთ აქცენტს? იცით, როდესაც დაიბადა ეს პროექტი ამ არხზე, წეღარასაც ყვებოდი, მაშინ გადაწყდა, რომ გაგვეკეთებინა 4 სერია თემურ ლენგის შემოსევებზე. პირველი პროდუქტი ეს იყო. შემდეგ რატომღაც, ნუ გიამ თქვა, რომ მოდი ერეკლეზე გავაკეთოთ, თქვა ერთხელ სამუდამოდ ვინარი ერეკლე და მოასწარით 5 სერიის გაკეთება და მე შეჩერდა მიზესთა გამო ეს.
ამის შემდეგ უკვე ისა და მე გადავწყვიტე, იცით, ქრონოლოგიურად მივყოლოდი. ამას ამ პროექტს ქრონოლოგიურად, აი საგანმანათლებლო თვალსაზრისით ხო წინ უძღვის თემურლენგის შემდგომი მთელი მე-15 საუკუნე და ახლა ქრონოლოგიურად 1501-1555 წლები. ეს 14 სერია. შეუძლია მაყურებელს, ბავშვს, დიდს, პატარას, ყველას ჩაუჯდეს მერე სახლში და უყუროს თანმიმდევრობით ამას და ნახავს მხატვრულ დოკუმენტურად აბსოლუტურად გაფილტრულ მასალაზე სერიოზული ეკონომის რაკო კონსულტანტების მხარში დგომით გაკეთებული მასალით არის ეს და მოწოდებული და რა ვიცი, აი ეს ერთ მომენტს. ძალიან საინტერესოა თავად მუშაობის პროცესი. ბუნებრივია მხოლოდ აი რომელიმე კონკრეტულ წევრს გუნდისას აი რაღაცა ფაქტი მოვლენა მოეწონა ისტორიიდან, მოდი ამაზე გავაკეთოთ ფილმი, ამითი არ მთავრდება, ხო? ბუნებრივია იწერება სცენარი, მონაწილეობენ მსახიობები, ნუ ეს არის ძალიან შრომატევადი საქმე. თავისი გადაღები თურთ. რა თქმა უნდა. ძალიან სერიოზულია, რა თქმა უნდა, და გუნდია თვითონ ისეთ, იცით, აქ ერთი რამ უნდა აღნიშნო. ყველა აკეთებს თავის საქმეს ყოველგვარი შენიშვნის და რაღაცა მოდდეს გამოურიცხოთ, რომ ვიღაცა იქ ვინმეს რამეს მოვ. წინასწარო შევთანხმდებით, შემდეგ გადასაღებ მოედანზე ყველა ფუტკარივით ირჯება, ხო და როცა ეს ხდება, საქმეც, ну, გადაღება რო გაგეწელება 10 საათი, 2 საათის მაგერად ასეთებიც ხდება ხოლმე, როდესაც შეიძლება მსახიობი მოვიდეს და ტექსტი არ იცოდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, იყოს გამოუცდელი, მე არავიზე ჩრდილს არ ვაყენებ, მაგრამ ეს ხო პასუხისგებლობაა, ხო, საქმისადმი მიდგომა, რომ მიდიხარ და 20 კაცი გელოდება, რომ შენ ორი სიტყვა ვერ ისწავლე კარგად სახლში. ამიტომ ასეთი რამე ნაკლებად ხდებოდა. იმის გამო რომ თავი ყავდა საქმეს და ლანა იდგა ხმალამოღებული ყველგან თავისი ღიმილით. მაგის ხმალი ღიმილია, ხო და მე ზურგში მქონდა ხიშტი, რომ ხვალ გადაღება გაქვს, ზე გადაღება გაქვს, მაზე გადაღება გაქვს და მერე კიდე გადაღება, ბალიშს ვეძებდით, მოკლედ, კარგ დღეში ვიხავით. სულ იყო საძებნელი ბალიში სად დაგვეძინა, ხო და იყო ეგეთ პერიოდებიც. ეხა მონტაჟი გვაქვს. ხო, ხა კიდე ძალიან საინტერესო სამუშაოა. პირადად ჩემთვის წვეთა არ არის, ლანასთვის არ არის წვეთა. წლის განმავლობაში წახვიდე და ისვენო და მოხვიდე, ეგეთი არ არსებობს. საქმეში უნდა დაისვენო. ეგეთი პროექტი. ბატონო გურამ, ბუნებრივია ამ პროექტზე მუშაობის დროს აღმოაჩენდით იმას, რომ აი თითქოს საქართველოს ისტორია თითქოს ვიცით, მაგრამ გამოიკვეთება ხოლმე რაღაც თემაზე მუშაობის დროს, რომ აი რაღაცა ფაქტები არის ძალიან საინტერესო, შეიძლება აქამდე ცოცნები. შეგიძლიათ მოგვიყვეთ რაიმე ისეთი, რაც დასამახსოვრებელი აღმოჩნდა ამ ფილმებზე მუშაობის დროს. ეს როგორი რამ არის? ისე ჩვენი მოდით ვილაპარაკოთ, სუპოზიტივზე ვილაპარაკოთ ხოლმე ამ ჩვენსაც და არ ვიცით რა მაგალითია, აი უთავრობის, უტვინობის და ყოველდა უპასუხისგებლობის პოლიტიკაში ფურცელი, ხო, ესეთი როდ დარწმუნებული ვარ გონიერმა სახელმწიფომ, ხალხმა, ერმა, ახალგაზრდებმა თუნდაც ვიზეც მომავალში პრეტენზია აქვს, რომ ეს ქვეყანა მართოს, რომ იცოდეს ის ფაქტი, თქვათ, რომ ოსმალეთ-ირანის უზარმაზარი ომის დროს ფაქტორად სოფლიო ომის დასაწყისი ენდროინდელი ოსმალეთის იმპერია თვალუსწმენელი ხდება და სამ კონტინენტზე გადაიჭიმება სულ რაღაც 10-20 წელიწადში. ეს არის ძალიან დიდი დაპყრობითი ომები. ამ ქარიშხალში საქართველო არის წინა ხაზზე, წარმოიდგინეთ და ყოველ წუთს გემუქრება გაქრობა და მასში სამცხეში იწყება ათაბაგის ტახტისთვის ომი. ერთმანეთს ებრძვიან და ერთ-ერთი მტერი მოყავს თავის ქვეყანაში, მეორეს მეორე. ასეთი ფურცელი როგორია, ეს უნდა ვიცოდეთ. არ შეიძლება ამის დამალვა, მაგრამ როდესაც ყავს იმ ეპოქაში ბაგრატ მესამე და ლუარსან პირველი, ვინც არის შენი კავკასიის გადამრჩენი დღეს, რა სახითაც აგარ იმათმა მოახსენეს შეიძლება დიდი ისტორიკოს შეფასება, არა მარტო ქართველების შეფასება, რომ ესენი იყვნენ და სული და გული კავკასიის, ეს უნდა იცოდეთ. ხო, აი ეს არის ჩვენი მისანი. სვენელი გიკავშირდება ბატონო გურამ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობა, მოგესალმებით ბატონო გურამ. არ ვიცი პირდაპირ როგორი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ. შვილიშვილო საქმეს აკეთეთ, რასაც თქვი, აი აღთოვანებული ვარ პირდაპირ. სიტყვები არ მეყოფა, რომ გადმოცე ჩემი განწყობა თქვენს ვინმე და თქვენი პროექტი. დიდი მადლობა. გაიხარეთ. უმეს თქვენ მადლობა, რომ ესეთი ერთგული ხართ. დიახ, მე ყველა აბსოლუტურად ყოველთვის აი ვეძებ, რასაც თქვია, თქვენს გადაცემებს და სერიებს აი ისტორიის სახებ და ვიცი რომ ხო მე 16 საუკუნე გავა პირველ არხზე, ხო და როდის იწება ეს კვირა 9 საათზე შეგიძლიათ პირველ ნაწილს უყუროთ, აი პირველ სერიას. საღამოს 9 საათზე.
და ბავშვებს აყურებინეთ, რაც შეიძლება. კი, ეგ გვინდა მაყურებოს და აი ასეთი გადაცემები გვინდა. აი სულ უკითხო მე რატო ადაგებთო პირველად, იმიტომ რომ არ არის ეროვნული არქი და იმიტომ მაპატიეთ. ჩემო ქალბატონო, რა მინდა გითხრათ რომ? კეთების გადაცემები გვინდა. ჩვენ გვინდა რეჟის გადაცემები, არაჩეულებრივი დადგმებია. მე რა რომ კომუნისტური პერიოდი. არა, რას ზანებს, რა თქმა უნდა, რას დროს უძლებს იმას ვერაფერი ვერ შეცხნეს. საერთოდ ვაპარაკო მე ურებს მინდა აქედან ხმამივაწვინო რომ არ შეიძლება იმ ყოველფრის თაროზე შემოდება და ვაშენოთ ბავშვებს არაჩეულებრივი სატელევიზიო დადგმები ქონდა ბატონ კახაბრიშვილს და ვიცი თოჩანაშვილის პიესების დადგმების მიხედვით არაჩეულებრივი თეატრალური სპექტაკლები ხო შეიძლება ეროსის მონაწილეობის გასაც თოჩანაშვილი რომელსაც ლიტერატურა რა თქმა უნდა გაახარა იქნება აუცილებლად ეს ყველაფერი იცით ბატონო გურამ და არ ესმით როდესაც იცით როგორ მინდა დაგამშვიდოთ ამასთან დაკავშირებით აი სემილე გითხრათ რა ვიცი ჩემ სიტყვას თუ ენდობით და რასაც მე ხედავ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ წამოჭერით ეხლა და დიდი მადლობა ამისთვის ტელევიზია სამწუხაროდ და ჩვენი საქმე ასეთი ფილმები ამ მსგავსი კარგი პროექტები თქვა თუ ამას კარგს დავარქმევთ დაწቀბული აქ და ტელევიზიაში ამის შესრულებას მინიმუმ ალბათ 2 წელიწადი ჭირდება რომ ერთიანი ფრონტით გავიდეს ეთერში. ეს ძალიან კარგი რამ რაც თქვა, აი ტენდერში გამარჯვე დაგამშვიდებთ და გაგახარებთ. დავაანონსებთ თქვა სერგი გვარჯალაძის მაგივრად და არა მგონია რომ ეწინოს. იმიტომ რომ გავიდა 12 კლასიკურ ნაწარმოებზე ფილმი უნდა გააკეთდეს ალბათ მომავალ წელს ეს უკვე ბორდის გადასაწყვეტია დარწმუნებული ვარ გიგი გოგელიას მართლა მხარში დგომაში რომ ეს პროექტიც გავა წარმოიდგენთ ახლა ჩვენი კლასიკოსების მოთხრობების მიხედვით ჯერ კიდე კამერა დაუდებელ თემებზე რომ გააკეთდეს მართლა სერიოზულმა გვაქვს ამის ძალა რომ ძალიან კარგმა რეჟისორებმა იმუშაონ ხო ჩემი თაობის უფროსი და უმცროსი თაობის ნუ დავკონკრეტდებით აუცილებლად მიადგებენ ხოლმე ახალგაზრდა როცა ყავს გენიალური ადამიანი რომელსაც შემოქმედებითი პერიოდი გადის არ უნდა იძდეს სახლში უკმაოდ ხო და ამის გამოყენება სერიალის სიუჟეტი ესეთი კარგი რომელიც უნდა გაკეთდეს ასევე რომ ამას დრო ჭირდება და ასე თუმცა მთავარია რომ ეს ყველაფერი იქნება და იქნება უახლოეს მომავალში კიდევ ერთ მსმენელს მოუსმინო დილა მშვიდობისა დილა მშვიდობის მოგესალმებით ბატონო მოგესალმებით საბაზე გენაცვალე გაგახარეთ ღერთმა გაიხარეთ გაიხარეთ ნებები და გისურვოს არმატებები მაგრამ ერთი არის როცა საჯარო სკოლაში საქართველოს ისტორია არის სწავლება მართალი ხარ მართალი ხარ შენ გენაცვალე ესე ჩვენ ავართ იმ თაობის ისტორიკოსები ხო აი ერთი თაობა ვართ ვინც რეკავს ხო ხო გაგახარეთ ერთი შემდეგ თუ მიუბრუნდება ბავშვი და გადასმის ის ისტორიას და მოძებნის იმ პერიოდს და ნახავს ეს უკვე დიდი მიღწევა ხო ნუ ეს არის ჩვენი ბარბაროსული დამოკიდებულება საკუთარი თავისადმი და ვინც ამ ქვეყანაში ამას ვერაცნობიერებს რა დანაშაულშავდივართ ამ ხრივ ესეც მინდა გამოვიყენო და დიდი მადლობა ამ თემისთვის ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემით მინდა მადლობა გადაგიხარ. ესე ძალიან კარგი იქნება, რადგან საგანმანათლებლო დანიშნულება აქვს აი ამ ფილმებს, რომ აი გაკვეთილების პარალელურად მე მგონი რომ უყურებდნენ ბავშვებს, აღსაქმელად იქნება ბწყინვალე საშუალება. ეს არის პირველი და უმთავრესი მიზანი ხო ამ პროექტის, რომ მომავალმა თაობამ, ბავშვებმა, რაც შეიძლება კარგად გადაღებული, კარგად წარმოჩენილი ამბები დაინახოს არა მხოლოდ წინ ის ფუნქციონალ და არამედ ტელევიზიის გააკეთეს ამ 2-ო წლის წინათ აი მასშტაბლების დახელოვნების თუ აი გადამზადების ზუსტი სათაური არ მახსოვს ეს გლანში ეს დაწესებული და მისმა მესვეურებმა გამოთქვეს სურვილი რომ სკოლებში შეეტანათ. შეიტანეს 2-2 ეგზემპლარი და ამან სერიოზული შე რაც გაკეთებული აქვს აქამდე საზოგადოებრივ მაუწყებელს. ეხლა რა თქმა უნდა, ნუ ალბათ ამაზე შეიძლება განათლების სამინისტროსთან ან შესაბამის სტრუქტურებთან იყოს ლაპარაკი. ჩვენ ვაწვით ნამდვილ ისტორიას, ვებრძვის პათეტიკას, ვებრძვით აბსოლუტურად სიყალბეს, მაგრამ ადამიანი მე და ყველა ჩვენ თაგარი მოწოდებული ვართ იმისთვის, რომ მომავალი თაობა გაიზარდოს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე. რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაში არსებობს პატრიოტიზმის ელემენტების თავისი წილი, პრაგმატულად
ხედვა საკუთარი ქვეყნის, აი ზოგჯერ აი მის ხალხში აწონვა იმის, რაც შეეხება საკუთარი ქვეყნის ზარალს და არაზარალს, უდიდესი ვაჭრობის ეპოქაში ვცხოვრობ ჩვენ და ამას ვერსაც წავუვალ თუ ამისთვის მზად, მაგრამ არ შეიძლება მოკლა სული და არ შეიძლება მარტო ფული თაკეთო რა შეუძლებ არსად არ მოკლა. ზარები არ წყდება ჩვენთან სტუდიაში, კიდევ მოусმენთ მსვენელებს, დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. გისმენთ. ძალიან მკივნევ, მივესალმები თქვენ. მოგესალმებით, ხაუნიკო. ძალიან სასიამოვნო საუბარი გაქვთ საქართველოს ისტორიის შესახებ. 80 წლის ქალი ვარ და მგონი მესამეჯერ კითხულობ საქართველოს ისტორიას. 30 წლის ქალის ხმა გაქვს ხო? არის სწავლებოდე საქართველოს ისტორია. მართალებზანდები. საშინელ გარდა მაგისა, აი გუშინ გადაცემა იყო კიდე რომ აუცილებელი არ არის რომ ლექსების სწავლა ზეპირათო. ეს რა არის ვერ გავიგე ჩვენი კლასიკოსების შესანიშნავი გასაგები ეს სხვა თემა ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის მეთანხმებით იგივეა ეს ყველაფერი რა მეთანხმებით რომ პედაგოგებმა თვითონ არიციან ზეპირად მეთანხმებით მოვიდეს და შეცდომა დაუშვას თვითონ ვერ გაუსწორე გასაგები კურიოზებთან გვაქვს ხოლმე საქმე მეთანხმებით დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის ბოდიში გიხდით დროში შეზღუდულებივად კიდევ ერთ მსმენელს მოვუსმინო დილამ შვიდობისა ალო გისმენთ დილამ შვიდობისა დილამ შვიდობისა დილამ შვიდობისა ბატონო გურა მე არ ვიცოდი რო თქვა რა ხარ აი ამ გადაცემის ისა ძალიან დიდი მადლობას მოგახსენებ. მადლობა თქვენ ბატონო. გაგძელე საქართველოს ისტორია. მე უნდა გითხრათ 78 წლის კაცი ვარ რუსული განათლების სწავლობდი პლეხანოვზე. თავარი პოსტა იყო რუსული 21-ის არ გახსოვთ მაგრამ თუ იგი ისტორიიდან თუ იცით. არა მე თბილისი კარგად მახსოვს. ხო, ხო. კარგად მახსოვს. ჩვენ გვასწავლიდნენ ისტორია გრუზი, ქართული ენაზე. ბატონო. სკელი წიგნი იყო. ეს იყო ბერძენიშვილის ჯავა ხიშვილის რამოდენიმე ავტორის ქართველების შემდეგ რუსულ ენაზე ნათარგმნი. სწავლობდით რუსულ სკოლაში? აი გაგახარათ მერტო. საქართველოს ისტორიას და დღეს დამოუკიდებელ საქართველოსი ისტორია საქართველოსის არ სწავლობენ. გაგახარათ მერტო. გასაგებია. დიდი მადლობა კიდევ ერთ მსმენელს მოусმინოთ. გამარჯობა. სერიოზული თემა მართლაც. გისმენთ. მოგესალმებით. ბატონო გურა, მოგესალმებით. თავად ბატონო. უდიდესი პიროვნება ხარ. რა ზანით რა ეს პიროვნება? შევტები მე რეკეთყვი. და ხმაზე ვერავსო თუ საქართველოს წასული არ უნდა ისტორია მომავალი საქართველოს არ ექნება გეთო და სწორედ თქვენაირი ხალხი თქვის თქვენაირი ხალხმა უნდა ოქროს ასოებით სიცოცხლე გაგახარეთ მეგრელი შილებდანდები თქვენ მე მგონი გიცანეთ ხო გაგახარეთ კი ბატონო დიდი მადლობა დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს ძალიან აქტიურობენ თქვათ უშუალოდ გადაცემაზე თქვით რომ პირველი სერია გავა 6 ნოემბერს რა სიხშირით გავა რა პერიოდში ერთხელ და პირველი სერია შინ არსი ვთქვათ თუ შეიძლება ჩვენ ამის ამსახველ ანონსაც გავაჟღერებთ ახლა ეთერში პირველი სერია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა რომ ესე ყურადღებით თუ ყუროს მაყურებელმა ეს არის ფურცელი აბსოლუტურად უცნობი საქართველოს ისტორიაში, როდესაც ქართველებმა მეზობელი იმპერიის დაბადებაში მიიღეს მონაწილეობა იქ სახელმწიფო გადატრიალებაში. ამას ეძღვნება და როგორ დაიბადა სეფიანთა ირანი. ეს არის პირველი სერია ჩვენს მეზობლად ჩამოყალიბდა უზარმაზარი ძალა და ქართველების მონაწილეობა ამაში თავისი ორი მხატვრული სცენით. ეს იქნება პირველი საინტერესო თავისთავად და მთლიანად ქუდია ამ 14 სერიის ესე იწყება მე-16 საუკუნე და შემდეგ რაც ხდება უკვე 13 სერიაშია განლაგებული 45 წლამდე. ველოდებით 6 ნოემბერს აღამოს 9:00-ზე და ვიდრე დავემშვიდობებით რა თქმა უნდა ჩვენ სტუმარს აუცილებლად უნდა ვთქვათ რომ ძალიან საინტერესო რაღაცეები იგეგმება რეგიონებში. მოდით მოგვიყევით ამის შესახებაც. ამის შესახებ, იცით ქუთაისში ვაპირებთ გასვლას. ჯერთ იმიტომ უნდა მოუხადოთ ქუთაის მადლობა, რომ ლადო მესხიშვილის თეატრის რამოდენიმე სერიოზული მსახიობი იყო ჩვენი ჯარისკაცი ამ პერიოდში და უნდა ჩავედეთ ჯერ მათთან და იქ უნდა მოვაწყოთ ამის პრემიერა. შემდეგ მივდერ თელავში, ასევე მოიხადა თელავმა ამ პროექტში თავისი წილი შეიტანა. და შემდეგ ფიქრობთ, რომ მაშინდელი დედაქალაქ მე-16-ის იყო გორი და შეიძლება მოგვიწევს გორში გასვლა. ნახოთ ეს როგორ დაიგო. ახალციხეშიც ფიქრობთ, აი შევხედოთ როგორ განალაგებს თვითონ ტელევიზიის ეს
თქვენ სტუმრობა ესეთი უბრალოდ პროექტზე საუბრით არ შემოიფარგლა ჩვენთან, გაჩნდა ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივა, რომ რადიო ვერსიაც გაკეთდეს ამ პროექტის. როგორ წარმოგიდგენია თქვენ და მსმენელსაც რო ვუთხრათ, რისი მოსმენის ბედნიერება ექნებათ FM 104-სა და 5-ში? რამდენი მაქვს 2 წუთი? დრო გვაქვს ჯერჯერობით, შეგვიძლია თავისუფლად ვისაუბროთ. ამაზე დიდი ხანია ვფიქრობ. ამ რადიოს ხავს თავისი ერთგული მსმენელი და ნუ ინტელექტუალური ნაწილი საზოგადოების ყველა თაობის უსმენს ამ რადიოს. ამიტომ ეცით რაც შეიძლება გაკეთდეს, რაც კეთდება ეკრანზე, იგივე ეფექტი შეიძლება გაკეთდეს რადიოთი. როდესაც მუშაობ, თქვა, ძალიან დიდი მასალის გადამუშავება გიწევს ადამიანს, ხო, არ შეიძლება ამას შეეხოთ ამ თემას ისე ხელაღებით, რომელიმე საკითხს, ერთ საკითხს შეიძლება რამოდენიმე უსერიოზულეს ადამიანთან კონდეს საუბარი და ამიტომ აი, როდესაც მუშაობის პროცესში ამოდის ისეთი მასალა, რომელსაც ყველაფერს დაუწურავ ხოლმე თემას, ხო, ნუ რაც უნდა მივაწოდო ეთერში, მე ჩემი ქრონომეტრაჟი მაქვს და ზედმეტად რაც მრჩება ეს მარგალიტები, რაც ადამიანმა უნდა იცოდეს, რა კულტურის ნაწილი იყო ქართველი, როგორ ირჯებოდა, რას წერენ მასე უცხოელების საუკუნეების განმავლობაში, არავინ ამ უცხოელებს არ უკვეთავდა ამ ტექსტებს, ისინი შთაბეჭდილების მიხედვით წერდნენ ამას. როდესაც ქართველები მათი ქვეყნის მტერი იყვნენ, იმ შემთხვევაშიც კი წარმოიდგინეთ რა ხდება, როგორ ახდენ შენი კულტურა მასზე ზემოქმედებათ. 500 წელიწადზე ამას კარგავთ და გვინდა რომ სადღაც გადავიჭრათ თავით, მაგრამ ის რაც ვიყავით, რაც ქონდა, რაზეც უნდა ვიდგეთ დღესაც, კულტურა ქვია ამას. ამას არაფერი არ ქვია, საუკეთესო ძველი კულტურა, რომელიც ამ მიწაზე მიწის ქვეშაც ყველა ფენა ინახავს, ყველა შრე ინახავს სხვადასხვა ეპოქას და სხვადასხვა არქეოლოგიური თვალით თუ შევხედოთ ჩვენს სამშობლოს. აი ესე უნდა ვიცოდეთ და ესე უნდა გვიყვარდეს ეს. ამიტომ აი ეს ისტორიის მარგალიტები მოვიპაროთ რადიოსთვის. მოვიპაროთ რადიოსთვის, ხო, მიზანი ეს იქნება, იცით, რომ საზოგადოება მუკეთ იცოდეს თავისი თავი, სარკეში ჩავახედოთ, ხო, როგორი იყო ქალი საქართველოში, რა ფუნქცია ჰქონდა. სამი საუკუნე რო ქალმა ატარა, მერე და რო შეხედავს ქართლის დედას და რაღაცა ბუტაფორი არ ეგონება, რაღაცა კეჩი მერე როცა რო გამოვა და მაღალი ტრიბუნიდან გამოაცხადებს და ისეთი რაღაცა ისეთი სახით, ხო, ირონიულით, ვიცი ესეთი ადამიანები და ვეტყვი პირდაპირ მათ, რომ კარგად ჩაიხედონ საქართველოს ისტორიაში, ნახონ ქალმა რა ფუნქცია შეასრულა, გამოუყოფ სამ საუკუნეს ურთულეს, როდესაც მამაკაცი იმ დონეზეა მისული, რომ გულზე ჯვარს ატარებს, თავზე ჩალმა აქვს ჩამოცმული და ემსახურება უზარმაზარი იმპერიას და შიგადაშიგ თავის სამშობლოს, მაგრამ ქალი ზის სამშობლოში, ქალი ზის იმ კულტურაზე, რომელიც შეგვინახა. ამიტომ მაგალ ქეთევან დედოფალი, ყავს მარიამ დადიანი, რომელმაც შექმნა უზარმაზარი ეპოქა და წინამორბედი იყო ახტანგ მეექვსის უდიდესი განმანათლებლობის ეპოქისა, ხო, ესენ ქალები იყვნენ, ქალები აკეთებდნენ ამას და ხო, ამიტომ მიზანი და აი ეს მთელი მასალა და მარგალიტები შეგვიძლია მივაწოდოთ მაგალ. მივაწოდოთ რადიო მსმენელს, ამ თქვენს ინიციატივებს ბუნებრივია პიკისათი გვერდში და მხარში დაუდგება. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და მადლობა იმ კარგი საქმისთვის, რასაც გააგრძელეს საქართველოს ისტორია ქვია. ჩვენ გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას და გელოდებით კიდევ არაერთხელ ჩვენთან სტუდიაში უკვე, რა თქმა უნდა, რადიო ფილმებით. ნახვამდის. დიდი მადლობა. უღურმესი მადლობა.